მოგესალმებით ბატონ გიორგი, დიდი მადლობა რომ გვითხოვთ დროს. მოგესალმებით, მივესალმები მაყურებელს. ბატონ გიორგი, 6 საათიანი პროცესის ბოლო გზავნილების შეფასებით მინდა მაინც დავიწყო ღარიბაშვილის განცხადებები, რომ 24 საათი ქვეყნის სტატუსზე საუბარი არ არის საჭირო, კანდიდატის სტატუსზე საუბარი და ის რომ წლები ელოდება ამას ბევრი ქვეყანა და არაფერი დამანგრეველი არ ხდება. ეს ტონი რას ნიშნავდა თქვენთვის? იყო შემზადება ერთგვარად პრემიერის მხრიდან აღიარება თუ აი რა დაინახეთ ბოლოს ფოკუსი სამ საკითხზე გაკეთებაში? ეს არის ილუსტრაცია, იმიტომ რომ თავი საკითხი, მე იცით თქვენ რომ წელს საერთოდ პარლამენტში არ ვიღებდი მონაწილეობას, ამ დღევანდელი შეხვედრის მთავარი საკითხი იყო გაცემული ყო კითხვის პასუხი. საით მიდის ქართული ოცნება? ის მიდის რუსეთისკენ. როცა პრემიერ-მინისტრი ამბობს, რომ კანდიდატის სტატუსი არაფერია, რომ წლები ელოდებიან სხვები და მერე რა მოხდა, როცა არც ერთ კითხვაზე პასუხს არ ცემს, არ ემიჯნება ადიდასალურ რიტორიკას, როცა მტრადაცხადებს ევროპარლამენტს, სენატს, სენატორებს, ამერიკელებს, ევროპელებს. აბა მე ეს კითხვა დავუსვი, პარტნიორი ვინ არის მისი? გამოდის რომ ერთ-ერთი რუსეთის პარტნიორია და ეს ყველაფერი ხდება რუსული დავალებიდან გამომდინარე. ამას უნდა მე ფიქრობ, რომ დღეს იყო ძალიან ცალსახა ილუსტრაცია და ეხა თქვენც ნახეთ, რომ ძალიან ნირწამხტარები არიან, იმიტომ რომ ყოველდღიურად თვალსაჩინო ხდება და მეტ და მეტ ადამიანს ეხილება თვალი იმაზე, რომ ქართული ოცნება არის ღიად გამოკვეთილად კაფიოთ პრორუსული ძალა. მე ბოლოს მეორე გამოსვლის დროს ვუთხარი კიდეც საჯაროდ და ღიად. ისინი არიან რუსული ჰიბრიდული ომის მიერ შექმნილი იარაღი ქართული ეროვნული ინტერესების საწინააღმდეგოდ. აი ეს არის რეალობა, ამ მოცემულობაში ვართ, ამიტომ გჭირდება ერთი დიდი ერთიანობა, რომ მიტაცებული ძალა უფლება მათ მიერ დავებრუნოთ უკან. იყოთ ამ განცხადებებს, ან მე კითხეთ, იყო თუ არა ეს ერთგვარად შემზადება უარისთვის, აუდიტორისთვის? აი მანამდე იყო მაგალითად წულკიანის განცხადება, რომ ალბათ არ მოგცემენ ასე, ანუ შეიძლება ეს შიდა აუდიტორის მიმართულებით გაგზავნილ ამ გზავნილადაც აღვიქვათ, რომ აი შეეგუეთ ნელ-ნელა ამას, რომ სტატუსი არ იქნება. მე ფიქრობ კი, იმიტომ რომ ჩვენ ხო ხედავთ, რომ ყოველ დღე ისინი ნაბიჯებს დგამენ იმისთვის, რომ არ მოგცენ კანდიდატის სტატუსი, ხო? იმიტომ რომ მათი დავალებაა რუსეთიდან, რომ საქართველოში არ დაუშვონ ევროკავშირის კანდიდატის სტატუსის მიღება საქართველოსთვის. შესაბამისად, არა მხოლოდ რიტორიკაში ამბობენ, რომ არაფერი შეიძლება არ მივიღოთ ასე შემდეგ. კონკრეტულ ნაბიჯებს დგამდნენ ივნისამდე და ამიტომ არა ვართ კანდიდატის ქვეყანა და კონკრეტულ ნაბიჯებს დგამენ დღეს. ჩვენ გვართმევენ რეალურად ყველას ერთად ჩვენს მომავალს, ჩემო კარგებო, ხო? ანუ რა არის კონკრეტული ნაბიჯები? როცა შენ სენატორს და კონგრესმენს აგინებ, როცა ევროპარლამენტარს აგინებ, როცა მართლმსაჯულების რეფორმის ნაცვლად მურუსიძეს აწინაურებ, როცა მე კიდე ადეიშვილზე ლაპარაკობ, ოღონ მისი დანიშნული ჩინჩალაძე და მურუსიძე კლანის თაოსნებად გახადეს, ხო ხვდებით რა რაზე არის საქმე რა? მე გარდა ამისა დეოლიგარქიზაციის კანონს იღებ და გეუბნებიან ვენეციის კომისიაში გააგზავნებ, ის ვარჰეიცკი ამაზე უბნება და იმაზეც უარს ამბობენ, ხო? როდესაც დეპოლარიზაციის ნაცვლად პირიქით ოპონენტებს დაჭერით ემუქრებიან. აი ეს არის, ამას ჩვენგან ევროპა რას ითხოვს? ითხოვს მეტ დემოკრატიას, მეტ მიახლოებას ევროპულ სტანდარტებთან. მათ ძალიან კარგად იციან, რომ ჩვენ იმდონის დემოკრატიას ახლა ერთ თვეში ვერ ავაშენებთ, რომელიც ევროპაშია, მაგრამ 12 პუნქტი დიდი არაფერია შესასრულებლად. გულწრფელად გეუბნებით, მაგრამ არ პოლიტიკური ნების არსებობის შემთხვევაში მიმართულად დიახ, არასრული პოლიტიკური ნება არ აქვს, ეს გითხეს ჩვენ ბრიუსელში და ეს გამოჩნდა დღესაც. სადმე ნახეთ რამე კონკრეტული, რომ აი ამას გავაკეთეთ, ამას გავაკეთეთ, ამას არა? ეს იყო კითხვა, რომელიც იყო დასმული სამი კითხვიდან. პირველი, რა კონკრეტულ ნაბიჯებს დგამს ხელისუფლება? ამაზე ვთქვათ, ირაკლი კობახიძემ გასცა პასუხი, კონკრეტულს როცა ამბობ, გიპასუხათ პერსონალურად, რომ ვიზიტები არის მთავრობის პრეროგატივა და აი ამდენი ვიზიტი იყო აქ და აქ ჩამოთვალა თარიღებით და ქვეყნების მიხედვით, აი რა ეცლება მოახდინა თქვენზე ამ პასუხმა გითხარით? მარა ძალიან მარტივია, ჯერ დიდი არაფერი ვიზიტები არ ჩამოუთვლია, მაგაზე გაცილებით მეტი არ აბობა, აქეთ აზიის მხარეს ქონდა ვიზიტები. ბატონო, ესენი გამოტოვა. მაგრამ იქაც უშედეგოდ ქონდა, თორე რა მაგას კი არ დავეძებ, რომ რატო წავიდა იქ და მე თავარ კითხვა მქონდა. კაი, ჩამოთვალა ეს ვიზიტები. შედეგი რა მივიღეთ? რომ კანდიდატის სტატუსი ვერ მიიღო საქართველომ. დღეს რას ვიღებთ შედეგად?
რომ არ ვდგავართ კანდიდატის სტატუსის მიღების გზაზე. თავარი ხო შედეგია. თორე სადღაც ახლა რა ვიცი, საფრანგეთში მახსოვს პარიში იყო ჩასული ღარიბაშვილი და იმდენი ფოტო გადაიღო ზურგში რო უდგებოდა ხოლმე ადამიანებს, რომ რა ვიცი, რეკორდი მოხსნა მე მგონია რა. მაგრამ კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ შეხვედრისთვის კი არ უნდა იყოს, შედეგისთვის უნდა იყოს და მე ჩვენ თქვენ საქართველოს მოქალაქეებმა რა მივიღეთ ამ ვიზიტებიდან? მივიღეთ, რომ არ მოგცეს კანდიდატის სტატუსი. მივიღეთ, რომ დღესაც ფიქრობს ევროკავშირი, რომ პოლიტიკური ნება არ არის საქართველოს. ეს არის რეალობა. არგუმენტად ოცნებას აქვს თავარ არგუმენტად ოლივერ ბარჰეის შეფასებები, რომელმაც ისაუბრა პროგრესზე და დღესაც შეგახსენეს ეს, რომ ძალიან მნიშვნელოვანი მანდატი აქვს, ეს ნამდვილად ასია, ევროკომისარს გაფართოების საკითხები ეხება პირდაპირ მას. ნახეთ დღეს შეხვედრაში ბარჰეის ძალიან იმედის მომცემი ტვიტი, რომ საქართველო ევროკავშირში გაწევრიანდება აუცილებლად. ეგ გითხარით, რა აკლია თქვენთვის ამ არგუმენტს, ამაზე აპელირებ? რატომ არის თქვენთვის პატარა საქმე? ერთი პატარა, ანუ ვარჰეიმას კი ვერ ახა ვერ დაფარა ხო ყველაფერი და თქვა რომ მოდი ვენეციის კომისიაში გააგზავნეთო რა დეოლიგარქიზაციის კანონი, ეგ მაინც გააკეთეთო. მაგასაც არ აკეთებენ. მაგასაც უარი მიიღო, ვარჰეიმაც უარი მიიღო ქართული ოცნების მხრიდან. რა უხარიათ? მეჭერა ვარჰეი ჩამოვიდა და თქვა რომ 12 პუნქტიდან 10 შესრულებულია, 2 დაგჭად ბიჭებოდა, აბა თქვენი წით? არაფერი განსაკუთრებული არ უთქვამს. ვარჰეი ჩამოვიდა პლუს ამას უზარმაზარი პროექტებით, ელექტროსადენი, ინტერნეტსადენი, ლოჯისტიკური საპორტო ცენტრების განვითარება საქართველოში და რატო ჩამოვიდა? იცით რომ რუსეთის დავალებით ქართული ოცნება აჭერებს ამ უზარმაზარ გეოპოლიტიკურ პროექტებს. აჭერებს ამ პროექტებს, მიმიხვდით? მიზანმიმართულად ამას არ აკეთებს. იმიტომ რომ საქართველო არის ერთ-ერთი ალტერნატივა რუსული კორიდორის ევროპიდან აზიისკენ და პირიქით. და რუსეთს თვითონ სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია, რომ ქართულმა ოცნებამ მისი დავალება შეასრულოს და გადაკეტოს ეს ალტერნატიული კორიდორი. აბრეშუმის გზა, რომელიც როგორც იქნა ეს ისტორიული შანსი მოგვეცა და ამიტომ ჩამოვიდა ვარჰეი. იფიქრა ამ კაცმა, რომ მოდი ჰა ჯანდაბას გაუკეთებ ერთ რევერანს, რომ იქნება გონს მოეგონ და ამ პროექტების რეალიზება მაინც დავიწყოთ, მაგრამ არა. ამ რევერანსმა გაათამამა ოცნება ამას ამბობს. რა გაათამამა ეხა, როგორც ყეყეჩობდნენ, ისე ყეყეჩობენ. რა არის ეხა განსხვავებული? ეხა ჩვენ ხო ვიცოდით ყისიერად, რომ ამას პროპაგანდისტვის გამოიყენებდნენ ეხა ვარჰეის ამ ერთ განცხადებას. მაგრამ ამას მოყვა სენატორების განცხადება. დღეს ისიც კი, ისიც კი იმ დონის, აი რა ვიცი მე, შეთქმულების თეორიაში რა შეწავიდნენ, აი აბსურდულები არის რომ ვარჰეის განცხადების მერე თქვენ მოაწვევიეთ სენატის საგარეო კომიტეტიო. გიჟები არიან რა, გეუბნებით რა. ფორცები მდინარეთის განცხადებაში იყო ეს კონკრეტულად. აი ანტიდასავლური პროპაგანდაზე თითქოს იყო შერბილება. ამ კითხვაზე ძანეთ და შემდეგ ღარიბაშვილის განცხადებაზე უნდა კითხოთ ისევ. სენატორების ამ განცხადებაზე პირველი ეგ უნდა ეთქვა პრემიერ-მინისტრო. რას ლაპარაკობთ? ამერიკა ჩვენი პარტნიორია, არანაირად მე ყველაფერს გავაკეთებ, რომ არ მოხდეს გადახედვა ჩვენი ურთიერთობების. და ამისთანაც რა თქვა, იცი რა, ჩვენ ჩვენი ქვეყანა რუსული სუვერენული დემოკრატიის კონცეფცია წარმოგვიდგინა. იბატონო, ფინალურ სიტყვაში იყო საქმე, რომ მათთვის ეს, ხო, ეს მათთვის ეს არის მონური საქართველო, სადაც ოლიგარქული რეჟიმი მათი სახით ძარცვავს ქვეყანას, ქართველები გარბიან და მათ ადგილს რუსეთის მოქალაქეები იტოვებენ. აი ეს არის კონცეფცია, რაც ქართულ ოცნებას უნდა. შეიძლება ქონდეს განსხვავებული შეხედულებები პარტნიორებთან, თუ ეს ბუნებრივია, მაგრამ ჩვენ ვართ სუვერენული სახელმწიფო, ეს იყო ზუსტად ციტატა, რაზეც თქვით. აი რა შეხება ელჩთან დაკავშირებით, მაინც ნახეთ თითქოს უკან დახევა, რომ ზომიერებისკენ მოუწოდა მან ოთხეულს, ვითომ გამეჯნულ ოცნებისგან ელჩის კრიტიკის დროს. ეს მანევრი იყო თქვათ ერთგვარად თქვენთვის, თუ გამოძახილი იყო კრიტიკის პარტნიორების მხრიდან, თქვენ სად დაინახეთ მიზეზები, რომ მაინც იყო ერთგვარი გამიჩნდა? თქვენ ყოველ შემთხვევაში ამის მოჩვენების ცდილობა მეორე გამოსვლა, თუ ნახეთ, მე პირდაპირ ვუთხარი იქ ირაკლი ღარიბაშვილს, რომ ისე ბრიუსელში იყო ჩასული, ესე კი არ ელაპარაკებიან დახურულ შეხვედრებზე, ეუბნებიან shut up, მოკეტე. აი ამ სიტყვებით ელაპარაკებიან, უკვე იმდენად გამაღიზიანებელია ბრიუსელისთვის მათი ლაპარაკი. შესაბამისად ეს ახლა შეიძლება, არ ვიცი, ამას რევერანსასაც არავინ არ მიიღებს, ამ კაფიოდ გაემიჯნა თვითონ ამ განცხადებებს, თქვა დაგმო ეს განცხადებები, თქვა რომ ეს ტყუილია და არასწორია? არა, ასეთი რამე არ უთქვამს. რატო არ უთქვამს, იცით? ის მისი განაყოფია და მისი დავალებით აკეთებს ამ ყველაფერს. რო თქვან იმათმა რამე, რომ ჩვენი დავალებით აკეთებსო ამ ყველაფერსო, ხო, მა თქვენი დავალებით ვაკეთებთ ამ ყველაფერს და ჩვენ რატო გვესკნით თავს, რომ მე საწავა ღარიბაშვილი და კობახიძე?
ეს რეალობაა რა, ამიტომ მე ფიქრობ კიდე ერთხელ სრული ილუსტრაცია იყო დღეს რა. განა ახლა საზოგადოება ეტყვის რომ რამე ახალი გავიგეთ. არა, მაგრამ მე დარწმუნებული ვარ რომ კიდევ მეტ საქართველოს მოქალაქეს თვალი აეხილა რომ პრორუსულ ძალასთან გვაქვს საქმე. რომელსაც მიტაცებული აქვს ქვეყანა, რომლისთვისაც ამერიკა მტერია, სენატორი მტერია, ევროპარლამენტარი მტერია და მოყვარი არის რუსეთის დუმის წევრი. ბატონო, პარლამენტის სავარძელში დაგვიშვეს თავის დროზე. გვითხარით პერსონალურ თავდასხმებს, რომელიც იყო თქვენ მისამართით, გავდა ეს ერთგვარად მესიჯ ბოქსის ნაწილს, ყოველ შემთხვევაში გიხსენებდნენ წარსულს აქტიურად. ამაზე საუბარი თუ გსურთ, აი საინტერესო იყო, რადგან თქვენ იყავით ინიციატორი, როგორც ჩანს, ამიტომ გადაწყდა რომ თქვენზე ყოფილიყო აქცენტი. კი, ჩემი წარსული იუსტიციის სახლია ამ ქვეყანაში რა, რაც მაქვს გაკეთებული სხვებთან ერთად, ხო? მათი წარსული რა იქნება, როცა აღარ იქნებიან ხელისუფლებაში? აი, ღარიბაშვილი რას ეტყვის თავის შვილებს და მომოვალთაობას? ყველა ხო ამით უნდა გავზომო, ყობახიძე რას ეტყვის? რომ რა უქნა შვილებო დამავალეს და უნდა მელანძღა ჩვენი პარტნიორები, უნდა გადაგვიმტერებიო, ეს იყო ჩემი ამოცანაო? ბოდიში ორჯონიკიძე ვიყავიო, ასე ეტყვის? აი ეს არის რეალობა, ხო? ეს არის ჩვენ ორ შორის განსხვავება რა. ეხლა რაც შეეხება ზურაადეიშვილზე რო საუბრობენ, აქ სხვა შორის მე ჩამიგდეს კიდეც რა ციტატები და მინდა, არ ვიცი თუ გაიხსნა ეხლა ინტერნეტზე სააქვს ხოლმე. ჩემს შემთხვევაში ადეიშვილი იქნებოდა ყველაზე წარმატებული მინისტრი. ვისი განცხადებაა თუ იცით ეს? ბიძინა ივანიშვილის. ბიძინა ივანიშვილი ასევე ადეიშვილზე ამბობდა, რომ მანო გადმოგცა ჩვენ კორუფციისგან თავისუფალი პროკურატურა და სასამართლო. ეს ჩემი განცხადება არ არის, ეს მათი მამამარჩენალის განცხადებაა. და მემაძახებენ ჩინჩალაძეების და მურუსიძის პატრონები, მემაძახებენ რამეს? ურას უკაცრავად. ოღონდ ეს თავდასხმები არის იმიტომ, რომ მათ პასუხი არ აქვთ. ჩვენ მე ზურამ და ელენემ ხო გამოვიწვიეთ დებატებში ესადამე, რატო გაურბიან დებატებში, რატო არჯდებიან სატელევიზიო დებატებში? იმიტომ რომ მათ ეჩინიათ ხალხის წინაშე ღია გახსნილ დებატებს, იმიტომ რომ მთლიანად გაშიშვდება მათი ეს რუსული წარმომავლობა და მათი რუსეთთან თანამშრომლობა. და მე ხა ბევრი საზოგადოება გვიყურებს და ზოგიერთ კაი ხლა რა რუსეთი ნამეტანია, აქაც არის პარლამენტში პარლამენტარები, რომლებიც კაი ხა რუსეთი ნამეტანია. მეგობრებო, სანამ ჩვენ არ გავიაზრებთ რა დონის ღალატთან გვაქვს საქმე, მანამდე ჩვენ არ გვეშველება. ბატონ გიორგი, აი ამ რიტორიკას, აბა ვისი ინტერესია რომ დაკეტილიყო? მოყვება ხოლმე კითხვა, მაშინ რატომ პარლამენტში ყოფნა და დღესაც იყო თქვა სკეპტიკოსების მხრიდან ბევრჯერ დაისვა ეს კითხვა, რომ რა საძლევს რეალურად ოპოზიციას მთელი ეს სურათი? რა შედეგს აძლევს? თქვენ თავად ბევრჯერ ხშირად თქვით, რომ პროცესი შედეგით ფასდება. აი, რა შედეგს აძლევს თუნდაც დღევანდელი დღე ან საპარლამენტო საქმიანობის გაგრძელება პრორუსულ ძალასთან ერთ სივრცეში ყოფნა ასე შემდეგ? ამაზე კიდევ ერთხელ გითხარით. დიახ. სტრატეგია აღმაშენებელს ჩვენ გაცხადებული გვაქვს, რომ მხოლოდ 12 პუნქტის ფარგლებში ვიღებთ მონაწილეობას პარლამენტში და თქვენ ხედავთ, რომ მე არც ერთ სხვა პროცესში არ ვიღებ მონაწილეობას, იმიტომ რომ ნამდვილად ასე რომ ხედავ. მაგრამ დღევანდელი დღე ნამდვილად დიდი გამარჯვება იყო ჩვენი. იმიტომ რომ ილუსტრაცია მოვახდინეთ ქართული ოცნების. თქვენ დაინახეთ და პირველ რიგში საქართველოს მოქალაქეებმა დაინახეს თავიდან ბოლომდე რუსული ინტერესით მოქმედი პოლიტიკური ძალა, რომელიც ჩვენი ეროვნული ინტერესების საწინააღმდეგოდ მოქმედებს. და ამ შემთხვევაში, ამ კონკრეტულ შემთხვევაში მე ვფიქრობ, რომ მიზანი მიღწეულია. ჩვენ ნამდვილად გვაქვს ამოცანა პროევროპული 85%-იანი აბსოლუტური უმრავლესობა შევთანხმდეთ, თუ რა არის პრობლემის შინაარსი და ვისთან გვაქვს საქმე. რომ 10-15%-იან პრორუსულ უმცირესობას მიტაცებული აქვს ეს ძალაუფლება. როგორც კი ეს კონსენსუსი შედგება, ყისიერად მოხდება ხელისუფლების სრულება. დიდი მადლობა, მადლობა. კავშირის კანდიდატის სტატუსი მიიღება, განვითარება და წინსვლა. მადლობა გიორგი ვაშაძე.